და გამოშვების ბოლოს ბრავო რეკორდზე ლონდონი 2012-ის პარაოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს ნაკრების ოფიციალური მხარდამჭერი გახდა. ლონდონში მიმავალი ნაკრებისთვის მომღერალმა ნინი ბადურაშვილმა ჰიმნიც დაწერა. პროექტის მიზანი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სპორტსმენების მხარდაჭერა და მოტივირება. პარაოლიმპიურ თამაშებზე საქართველოს ნაკრები უკვე მეორედ მიდის. პარაოლიმპიური თამაშები თუსადება დაიწყო და კარგი არის ის რომ საქართველოს უერთდება სოფლიო სიმქვეყნების რიგს, ვინც სოლიდარობას უცხადებს უნდა შეზღუდული სპორტსმენების მხარდაჭერას. ჩვენთვის ბრავო რეკორდზეც არის უდიდესი პატივი, იმიტომ რომ პირველად ვაკეთებთ ესეთი მნიშვნელობის სოციალურ პროექტს. და რა თქმა უნდა, ამ პროექტის მთავარი დანიშნულება არის ის, რომ ჩვენი მოსახლეობის საზოგადოების თქვა ყურადღება უფრო მეტად განვახილდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პრობლემებზე. ჩემთვის მართლა ძალიან დიდი პატივია, რომ ამ ადამიანებთან ერთად ვარ, ამ ადამიანებისთვის მღერი და თუ ეს ადამიანები, თუ ჩემი სიმღერა ამ ადამიანებს გაამარჯვებინებს პარაოლიმპიელებს და დაეხმარება რამით, მხოლოდ და მხოლოდ ვიქნები ძალიან ბედნიერი.